არ ვიცი სიტყვა ჰუმანიზმი რიგით მე რამდენია ამ ბიბლიურ უპირველეს სიტყვათა მწკრივში. ან კაცობრიობის გაჩენის დღიდან პირველად რომელ ათასწლეულში იქნა წარმოთქმული ეს საოცარი სიტყვა, მაგრამ ერთი რამ კი ნახდა უცილოა. ჰუმანური საქციელი დედამიწაზე პირველად თვით მაღალმა ღმერთმა ჩაიდინა სამოთხის ბაღში, როდესაც სულწაწყმედილი ადამი და ევა გააძევა თავისი სასუფევლიდან და არ გასწირა უშფოთვალ გაზულუქებულ და ნეტარ მარადიულ არსებობად. მაშინ ეს საქციელი ღმერთ ზოგიერთმა თვით ადამმა და ევამაც კი აუწერლათ და გაუგონრათ მკაცრ საქციელად ჩაუთვალეს. ახლა როდესაც ამ ამბავს მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის სიმაღლეებიდან ვჭვრეტ, პირადად მე ადამისა და ევას სამოთხიდან გაძევება, მათთვის მიწიერი და ხორციელი სიცოცხლის ბოძება, მათი ძარღვისა და უჯრედის სისხლითა და ოფლით გაჟღენთვა, სამოთხის ჰანგებითა და ჰიმნებით მიძინებული სულის გამოღვიძება და შეშფოთება დღემდე სწორუპოვარ ჰუმანურ კაცთმოყვარეულ საქციელად და უდიდეს ღვთის წყალობად მიმაჩნია, რისთვისაც ჩვენი ზეციერი მამისათვის, ადამისა და ევას გონიერ ნაშიერთა სახელით, უმდაბლესი თაყვანი მიცია და უმაღლესი მადლი მომიხსენებია.